ასული არის ამ წუთას დაახლოებით 110,000 შესანახი ახალობის დოკუმენტები არის კულტურული სოფლის მეურნეობის და ყველა რა შემოვლენ ცნობა ასეთი მასალებით ხდება ტაჟი. ესე აღარა და დღეს გავხსენით ეროვნული არქივის ახალციხის ფილიალი. ეს ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც წარმატებით განხორციელდა, მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ამ ქვეყანაში ის დოკუმენტაცია, რომელიც უნდა იყოს შენახული, დაცული იქნება კიდევ უფრო მეტად მაღალი ხარისხით. დღეს ახალციხეში გაიხსნა ეროვნული არქივის ახალი შენობა, რომელიც გახლავთ სამცხე-ჯავახეთის რეგიონული არქივი. მასში თავმოყრილი არის ამჟამად ახალციხის, ადიგენისა და ასპინძის დოკუმენტები, სულ დაახლოებით 130,000 მუდმივად შესანახი საქმე და ხანგრძლივად შესანახი 100,000 საქმე. ერთი წლის განმავლობაში ამ დოკუმენტებს კიდევ დაემატება მასალა, რომელიც გადმოვა ბორჯომიდან, ნინოწმინდიდან და ახალქალაქიდან. შესაბამისად, სრულად იქნება თავმოყრილი რეგიონული დოკუმენტური მასალა. მნიშვნელოვანია, რომ შენობა არის აღჭურული თანამედროვე სტანდარტებით, აქ არის მაქსიმალურად დაცული ყველა დოკუმენტაცია, რომელიც მოემსახურება რეგიონის 6 მუნიციპალიტეტს. აღსანიშნავია, რომ აქამდე იყო მოძველებული ინფრასტრუქტურა და დღეს უკვე რეგიონში გვაქვს თანამედროვე ტიპის შენობა და ეს არის მნიშვნელოვანი რეგიონისთვის. სამზე მნიშვნელოვანი არის ამ შენობების პროცესში გათხრებისას აღმოჩენილი იქნა 18-19 საუკუნეების კულტურული მემკვიდრეობის ობიექტები. რა თქმა უნდა, ამ დროს შეჩერებული იქნა სამშენებლო პროცესი, ჩაერთო კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო და შესაბამისად მიმდინარეობს ამ მიმართულებით სამუშაოები. აქ მოსულ სტუმრებს შემდგომში, მომავალში საშუალება იქნებათ, როგორც რა თქმა უნდა, საქმესთან დაკავშირებული თავისივე საკითხების მოგვარების, ასევე ამ ობიექტის კულტურული მემკვიდრეობის 19-19 საუკუნის ობიექტების დათვალიერების.